მოგესალმებით მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ჩემს ვიდეო პორტალზე, სადაც მე ვაკეთებ ჩემს კოლექციაში არსებული ნივთების განხილვას. ყველაზე მასშტაბური ჩემს კოლექციაში არის საკოლექციო მოდელები 1:53 მასშტაბის და საბრძოლო ტექნიკა 1:72 მასშტაბის. ამ ვიდეოში მე მინდა ვისაუბრო ძალიან საყვარელ მიკროავტობუსზე, ნისა ან ნისა 521-ზე. ნისა 521 არის პოლონური მიკროავტობუსი, რომელსაც უშვებდნენ ძირითადად შიდაბაზრისთვის, ან მას იძენდნენ საბჭოთა კავშირის ქვეყნები. ნისა 521 ან 522 არსებობს ძირითადად ორ ვერსიაში და მათ შორის განსხვავება არის ძალიან ცირედი. ტრადიციულად მე გავაკეთებ განხილვას ჯერ მოდელის, ჯერ ჟურნალისა, შემდგომში მოდელისა. ნისა 521 ნომერი 162, ეს არის ავტოლეგენდები და სოცბანაკი. გარეკანი გვაქვს ჩვენ 3D, ესეთი მანქანები ძალიან ცოტა შემორჩა თვითონ პოლონეთშიც კი. ამიტომაც არ ვიცი ვიპოვეს თუ არა ესეთ მოდელი, მაგრამ 3D გამოსახულება გვაქვს. გლობალური მოდერნიზაცია, ციმბირის ყინვები და ტროპიკული სიცხე, ლაბორატორია და კინოვოზი. აქ გვაქვს ჩვენ ტრადიციული ინფორმაცია ტირაჟის შესახებ. სხვადასხვა ინფორმაციები ნისა 521 გამოფენაზე მოსკოვში. აქ გვაქვს სხვადასხვა ისტორიული სურათები. ნისა 521 აქ შედარებით უფრო გრძელი მინები აქვს. ნისა 521 სანიტარული ვერსია. ეს აქ გვაქვს ნისა შედარებით უფრო კომერციული ვარიანტი დახურული ფანჯრებით. გზებზე ტექ დახმარება პოლონეთია ეს. ეს არის სირენა. ეს პოლონური პეტეცგუნდელა მანქანა, როგორც მაგალითად ტრამბანდი. ეს არის 80-იანი წლების დასაწყისი და ნისა, რომელიც ეხმარება მომიტინგეებს, ვინც არ იცით, გეტყვით, 80-იანი წლების დასაწყისში იყო გაფიცვა, იყო ესეთი ორგანიზაცია სოლიდარობა, რომელიც წინააღმდეგობაში იყო პოლონეთის კომპარტიასთან. აქ გვაქვს ნისა 522. ეს არის მისი შემდეგი მოდელი და ის განსხვავდებოდა კარებებით, ფანჯრებით და სხვადასხვა დეტალებით ძველი ნისასგან. ახაც ნისა 521, ნისა 521 პოლონეთის ქუჩებში 80-იანი წლებია სავარაუდოდ. შუაში ჩვენ გვაქვს პოსტერი, გამოსახულება არის 3D. აქ გვაქვს ჩვენ ისტორიული ფოტოფაქტი, უკანასკნელი ნისა, რომელიც გამოვიდა 1984 წელს, როგორც გითხარით, მას იძენდნენ ძირითადად აღმოსავლეთ ევროპის და სოცბანაკის საბჭოთა კავშირის წევრი ქვეყნები. ეს ავტომობილი მე შემხვდა ფილმში „მეტი ჩარა“. ეს ფილმი არის გადაღებული ბათუმში, ბათუმში მყოფ ერთ-ერთ დელფინზე და ბათუმის დელფინარიუმი ფლობს ზუსტად აი ესეთ ნისას. თუ უყურებთ ამ ფილმს, ასეთ მანქანაში ამჩნევთ. ასევე ესეთი ავტომობილი შეგხვდებათ ფილმში „მე-20 საუკუნის მეკობრეები“. ეს არის საბჭოთა კავშირში გადაღებული ერთ-ერთი მძაფსიუჟეტიანი ფილმი, ძალიან სერიოზული ფილმია, გირჩევთ უყუროთ მას. ნისა 522 სანიტარული ვერსია, ნისას გამოცდები 80-იანი წლების დასაწყისი, ნისას ერთ-ერთი ვარიანტი დახურული კუზაოთი, აქ ფანჯრები აქ დახურული კუზაოა. Ну, ძირითადი მონაცემები. აქ გვაქვს სხვადასხვა ვარიანტები, ნისა იყო მილიციაშიც, მაშინ მილიცია იყო პოლონეთში, როგორც მსგავსად საბჭოთა კავშირში. ტელეგრაფ პოსტის ავტომობილი, ავტომობილი, რა ქვია, ავტოკლუბი, რომელიც დადიოდნენ სოფლებში და რემონტებდნენ სხვადასხვა სასოფლო სამეურნეო ტექნიკას, სანიტარული სამედიცინო ვერსია და სხვა სხვა. უკან ჩვენ გვაქვს ზუგ A11B, ეს მოდელი არ მომეწონა, არ შევიძინე. ახლა ბოდი მოუბრუნდეთ თვითონ ნისას. ნისა ესეთი წინიდან ესეთი ძალიან საყვარელი სახე აქვს ამ ავტომობილს. სულ ახლახანს გამოვიდა ნისა 522, რომელიც იყო ლურჯი ფერის და აი აქ ბოლომდე მოუყვებოდა ფანჯრები, მათ შორის აი აქ, და საბურავები ჰქონდა ცოტა სხვანაირი. თუმცა ნისა 521-ის და 522-ის საბჭოთა კავშირში ხშირად შეგხვდებოდა.
ჩემთვის სამწუხაროდ უცნობია ფილ მეტი ჩარაში ის ნისა 521 იყო თუ 522, მაგრამ ნუ ნისა თავისუფლად ამოიკითხებოდა. განსხვავდებოდა ასევე ნისა 521 და 522 იმისგან, რომ ამის კარები იხსნებოდა, აი ნისა 521-ის კარები იხსნება ესე გვერდულად, ხოლო მისი კარები ჩვეულებრივად, როგორც ჩვეულებრივი მანქანა იხსნებოდა, ისე იხსნებოდა კარები. ჩემს ბავშვობაში 90-იან წლებში ეს ნისები იყო ძირითადად სამარშრუტო ტაქსები, თუმცა ეს მანქანები იმდენად ამორტიზებული იყო, რომ რა ვიცი, ზოგიერთი ძევს დადიოდა, თუმცა ჩემს ბავშვობაში შედარებით უფრო შეგხვდებოდა. დღეს ეს მოდელები სამწუხაროდ უკვე აღარ გვხვდება. შეიძლება სადღაც რაიონში მიგდებული ნახოთ. მე მაგალითად აუქციონჯიზე ვნახე ეს ავტომობილი სადღაც დაგდებული ძალიან ცუდ მდგომარეობაში. მისი აღდგენა ალბათ ძალიან დიდი და ძალიან ძვირი დაждდებოდა. ეხლა გეტყვით, ცალკეული დეტალითა აქვს ეს დორნიკები. ოკეი, სარკეები უფრო სწორედ, დვორნიკები ცალკეული დეტალითა, ფარები ცალკეული დეტალითა, მოხვევი სტოპები ცალკეული დეტალითა, ბამპერი ცალკეული დეტალითა, სანომრი ნიშანი არის მიხატული. ცალკეული დეტალით არ არის, მაგრამ თითქოს ცალკეული დეტალითა ეს ლუქები. უკან ცალკეული დეტალით არის აი სანომრი ნიშანი, ეს უკანა ფარები, სტოპები მიხატული აქვს, ბამპერი ცალკეული დეტალითა ხოთაშორის მიწებებულია. ძირი გვაქვს ნისა 521, არის იმიტაცია საბურავის. ძირი არის საკმაოდ მარტივი, ნისა 521, 1.3 დამზადებულია ჩინეთში, PRC, People's Republic of China. და მოკლედ რა ვიცი, ძალიან საყვარელი მოდელია, გადაღებილი არის ორ ფერში, ხოლო რომელიც გამოვიდა ნისა 522, ის არის გადაღებილი მხოლოდ ერთ ფერში, სადა ფერში, ლურჯ ფერში. და განსხვავდებოდა ეს მოდელი კიდევ იმისგან, რომ მას ჰქონდა ცოტა სხვანაირი დისკები. ამას ცოტა სხვანაირი დისკები აქვს. ამას შეხედულებად ცოტა ესეთი ლუქსური ვარიანტი აქვს. თუმცა, როგორც გითხარით, 521-სა და 522 შორის განსხვავება ძალიან ძალიან ცოტა არის. მოდელი მე შევიძინე ბათუმში რამდენიმე წლის წინ და მაშინ მივეცი 25, მაშინ მართალია მოდელები ღირდა 18 ლარი, თუმცა მე შევიძინე 25-ად და დღეს მისი ფასი არის 25 ლარი. თუ სადმე წააწყდებით ან ამ მოდელს, ან ისა 522-ს, და ვიცი, შეიძინეთ, კარგი მოდელია, მე გაძლევთ ამის რეკომენდაციას. და ასევე გირჩევთ ნახოთ ფილმი "20 საუკუნის მეკობრეები" და "მეტი ჩარა". მართალია მეტი ჩარას კარხხარისხში ვიდეო პორტალებზე ვერ იპოვით, მაგრამ რა ვიცი, ასეთი მანქანა ყოველ შემთხვევაში ძალიან დასამახსოვრებელია. ეს იყო ჩემი კიდევ ერთი განხილვა. მე შემდეგში კიდევ რაიმე საინტერესოთი დაგებრუნებ.